Bar Sofia Chigwadze, arhitectori. Bavshovidan gatatsebuli viqavi khelsakmit, khataldi, vkstovdi, vkargav. Aseve miqvars zalyan khagdis masala da am khagaldisgan vjri namushevrebs. Es ukrainoli tsarmoshobis khelovneba aris, romelits magat kondat 1500 tsilidan daakhloebit da sakhelat kvia vitinanki. Aseve vaketeb naqrisgan chantebs da figurebs vaketeb khone. Da ekhla bolodros mominda ro tojina gameketebia. Chemi bebia Ana Chigwadze, iqo mkhatvari, is bunebrivi masalisgan aketebda naketobebs, es iqo girchebi, arkoebi, gogris qunzebi, ai rats ki sheliba totebi. Marțulebi, ai mai scola persa grovebda, da, merec mnida, ai am naketobebs. Da, hlobi, dormozatit li sa sakši, da, itzgo e sakmianoba. Sa kartuelo și rot ciamovidnen, manam de ruset și tschovrobdnen. Da, ai ak upro da ihoet, ai smisi helovneba, kutebi konda, karadashi, tito masalaze, iho tito uti. Ai magalitad ერთი ხუთი იყო გირჩების, მეორე ხუთი იყო რკოების, მესამე იყო ყუნწების, გოგრის ყუნწები ძალიან აქტიურად არის მის ფიგურებში. Ის რო შეხედავდა ამასალას, აი უკვე ხედავდა რა გამოვიდოდა აქედან. გოგრის ყუნწიდან მაგალითად დაინახავდა, ატყობა ხედავდა თქვათ ქალის ფიგურას, გირჩიდან ხედავდა, ხან ტანს გამოიყვანდა, ხან სახეს გამოიყვანდა. Ეს არის მოხუცი ქალბატონი, რომელიც რთავს გოგრის ყუნწია, ქვემოთ აქ კურკები, შემდეგ აქვს ტოტები, შიგნით აქვს სახე ატმის კურკისგან. Ეს არის ჯარისკაცის მამა, თავი არის მთლიანად გირჩი და ეს ქუდი არის მანდარინის ქერქი გამხმარი. Ეს არის შვილის ნუკრის ნამბობი. Ბებიას ეს აქვს ბევრნაირი გაკეთებული, სხვადასხვა მოძრაობების სხვადასხვა ფორმით არის წარმოდგენილი. Ეს არის ერთ-ერთი მაგნოლიას ყვავილის გულებია, რომლებიც აი ესე ტოტებზე დგანან. Აი ეს არის ოფიციანტი ეტყობა. სანაყოფეთესლია ეს ყაღაჩოსი და აქვს სამი ჭიქა, რომელიც არის ასევე რაღაც ნაყოფი, გამხმარი ნაყოფი. Da, ესეც არის გოგრის ყუნწის კაბა და აი ესე მოძრაობაშია ეს ქალი ნაჩვენები. Თავი არის თხილის და აი ეს თვალები არის ძალიან წვრილი თესლები ქონდა შენახული, რომელსაც აი ამ თვალებზე იყენებდა. Ძალიან დიდი სურვილი მაქვს გავაკეთო ბებიის ნამუშევრების გამოფენა. Ხალხმა ახლოდან ნახოს ეს ნამუშევარი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან იშვიათი ნამუშევრები, ძალიან გამორჩეული. Მეორე ბებია ისიც ხელოვანი იყო, ისიც მხატვარი იყო და უფრო ქარგავდა. Ის ნაჭერზე ამოხატავდა, ეს იყო წყლით ქარგვა. Ყველა ადამიანს აქვს რაღაც თავის შინაგანი სამყარო, რომელიც უნდა გამოავლინოს. Ეს იქნება მხატვრობა, ხელნაკეთი ნივთები. Ყველა ადამიანს ვუსურვებ იპოვოს თავისი ჰობი, საყვარელი საქმე, რომელიც ძალიან უყვართ და გაიხალისონ და გაილამაზონ თავიანთი ცხოვრება.